მოგესალმებით, დაგიბრუნდით. Მადლობა ჩვენს ერთგულ მაყურებელს ყურადღებისა და მხარდაჭერისთვის. Ბევრი შეტყობინება მივიღე, თუ რატომ არ ვიყავი წინა გადაცემაზე. Პირადად ჩემთვის ეს ჟესტი ბევრს ნიშნავს და ვეცდები აღარ დაგტოვოთ. სხვათაშორის დიდი დაბრუნება გამომივიდა ამჯერად. ბევრი შესავლის და წარდგენის გარეშე უნდა გითხრათ, რომ შალვა ამონაშვილი ყო სტუდიაში, ჰუმანური პედაგოგიკის დამფუძნებელი და პედაგოგიკის ცოცხალი ლეგენდა, გადაჭარბებული არ იქნება, თუ ასე ვიტყვი. ბატონ შალვას ბათუმში ყოფნის მიზეზებზე ვკითხავთ და ასევე განათლების თუ გაუნათლებლობის პრობლემურ საკითხებზე ვისაუბრებთ. ასე რომ პირდაპირ მივესალმებით თქვენთვისაც სტუმარს. ბატონ შალვა, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ჩვენი სტუდიის სტუმარი ხართ. ერთხელ უკვე იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი თქვენ. სულ პირველი გადაცემის სტუმარი, როცა დაიწყო ზუმი განათლებას და მადლობას გეუბნებით ახლაც, რომ ესე მაგსაშვალებო, რომ გესაუბროთ. ბათუმში ვიზიტის მიზნით დავიწყოთ, მოდით. დიდი გეგმები გაქვთ ბათუმში, ჰუმანური საქართველო და ჰუმანური აჭარა, ეს პროექტი უკვე ბათუმში იწყება და ვისთვის არის და რა მიზანი გაქვთ ამაზე, რო გესაუბრეთ? ოქტომბერში დაფუძნდა ჰუმანური საქართველო, მოძრაობა არის, ესა საზოგადოებრივი მოძრაობა, რომელსაც უნდა რომ ხელი შეუწყოს კულტურის ამაღლებას, ტრადიციების შენარჩუნებას, ოჯახის სიმტკიცეს, ბავშვების აღზრდას და საერთოდ ზნეობრივ გაახალგაზრდებას. აი ეს გვინდა გავაკეთოთ და ამას მოემსახურება ჩვენი მოძრაობა. ბათუმში კი, ნუ უკვე დაარსდა, მაგრამ ახლა ჩვენ დავამკვიდრებთ ჰუმანურ აჭარას. ყველა რეგიონს ეს ერქმევა სავარაუდოდ სახელი, ხო? ჰუმანური გურია, ჰუმანური კახეთი, ჰუმანური კახეთი, ჰუმანური იმერეთი, ჰუმანური სამეგრელო, ეს უკვე გავაკეთეთ ჩვენა. ზოგიერთ რეგიონში უკვე ვიყავით, შიდა ქართლი და სხვაგვარი გარე ქართლი, იქ უკვე გავაკეთეთ ესენი და ახლა აჭარა. მე ძალიან ჩქარობდი, მე ჩქარებოდი აქ ჩემს, იმიტომ რომ 20 წელიწადია აჭარაში არ ყოფილვარ და ბათუმში არ ყოფილვარ და სულ მაინტერესებდა, რას დაინახავდა ჩემი თვალები. იმიტომ აჭარა შეიცვალა იმით, რაც და ბათუმი ის აღარაჟს, რაც გინახავს. და მართლა გაუცებული ვარ და გახარებული, როგორ გალამაზდა ეს ქალაქი, გაიშალა და უფრო ლაღი გახდა. შინაარსში რა დაინახა თქვენ მოთვალებმა? ნუ ადამიანებს შინაარსში ორი რამე დაინახა დღეს. მე ვიყავი სკოლაში, გორდაქვია მას, ეს კერძო სკოლა და იქ ბავშვებსაც ვესაუბრე, მოზარდებს ვესაუბრეთ, მე და პაატა ჩემი შვილი და რძალი თამრიკო და მასწავლებლებსაც. ძალიან კარგი შეხვედრა მქონდა, მომეწონა ბავშვები და ჩემი თავიც მომეწონა მათთან, გავახალგაზრდავდი. და მე კიდევ სასულიერო გიმნაზიაში, რომელიც დაარსებულა ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს, 30 წელზე მეტი ის აქვს სტაჟი და ძალიან კარგ ცხოვრებასა და მუშაობას ეწევა. იქ მე შევხვდი მასწავლე პედაგოგებს ამ სკოლისას, სასულიერო მოღვაწეებს და აგრეთვე მოწაფეებიც იყვნენ, რომლებიც იშვიათად მღეროდნენ და მე სურათებს ვიღებდით. კი ბატონო, დიდი შეთანხმება ჩემთვის ეს ორივე სკოლა. ბატონო, ალბათ ერთი შეხედვით, არ ვიცი, ალბათ რთული იქნება, მიხვდა რა სიტუაცია არის სკოლაში, რამდენად არის სკოლები ისეთ მოწოდების სიმაღლეზე, თქვენაზეც საუბრობთ ხოლმე, ხო? მაგრამ მე გითხავთ ესეთ რაღაცას, აი თქვენს ჰუმანური აჭარა ორგანიზაცია რაში დაეხმარება პედაგოგებს და მშობლებს, რომ გქონდეს იმ სტანდარტის მოცემულობა სკოლებში და ოჯახებში, როგორზეც თქვენ საუბრობთ არაეთ ეთერში და ზოგადად თქვენთა შეხვედრაზე. ჩვენი მოძრაობა ეს არა ოპოზიციური რაღაცა მოძრაობა, ან რომელიმე სამეცნიერო და უპირისპირეთ ან კულტურის ან განათლების ან საერთო მთავრობას, ეს ასეთი არა. ჩვენ კიდე ხელი შეუწყოთ მათ. ეხლა განათლების სფეროში რას ვაპირებთ? ახლანდელ სკოლაში საქართველო ექნება ესა თუ ნებისმიერი ევროპის სკოლა, არც ერთმა ქვეყანამ არ ათქვა, ჩვენ უკვე გავასუფთავებთ ავტორიტარიზმი ბატონებს, აი მასწავლის ძალა უფლება კლასში, არა? ეს საშინაო დალევებით გამოიხატება, ნიშნებით გამოიხატება, ხმის ტონითა და ზემოდან ქვემოთ რომ უყურეს ბავშვებს. აი ეს ყველაფერში ეს ტრადიციულად დამკვირდა. ეს იაფი პედაგოგიკა ადვილად შესაძლებელია და ამიტომ ხალხი ამას მიეჩვია და გონია რომ ჭეშმარიტება. ამ დროს კლასიკას აქვს სხვა მიდგომა. არა, ის კი არა რომ ასწავლოს ბავშვს, გაანათლოს ბავშვი. სამისტროს განათლების სამისტრო არ ქვია? სამდები სამისტრო ხომ არ არის? აი განათლოს ბავშვს, განათლებას ვეძახეთ ჩვენ, ხო? აი ეს განათლება არ არის სკოლაში. განათლება რო იყოს, ზნეობაზე ვილაპარაკებდით, სულიერებაზე, კულტურაზე ვილაპარაკებდით, სამშობლოს სიყვარულზე ვილაპარაკებდით და კიდეც ავზრდიდით ამ განცდებს ბავშვში. მაგრამ განათლება არ აქვს სკოლაში.
გვაქვს სწავლება საგნებისა და მასწავლებლები ერთვებიან საგნის მასწავლებლებად. მაშინაც საგანი კარგი იყოს სკოლაში, უნდა იყოს განათლების კურსი, ფიზიკა, იქნება ეს თუ ქიმია. Ik marto kimya ki arunda iqos. Ki bota. Masebis kulturamda iqos chadebuli, misi pativisema bavshebis mimart, tsrpeli siqvaruli da bevri ragatsa. Amas tavis metodebits aqs. Ai ra ushlis batonshalo khels rom, ai ert-ert intervyushi tken tkvit rom aghzrda gandevneto skolebidan da davtovet kholot stavlebao da ekhla amas bzdanebt ekhla tsxo. Ra ushlis khels rom aghzrdats iqos da stavlebats iqos ertdroulat skolebshi. Raton vera khelkhebs skolebi ekhla. Mari sabta kavşiris dros es iqo. Gönderi ta organizatsiebi oktyobre ta orgo kom kavşiri es tqilat ki ar iqo. Es azra sakhortsielebda. Davit martlas bavshebi izrdebone ragatsi sertgulebi da mets ase gavizarde partii sertgulebit. Nu guyan mikhti. Amas. Ekhle es skolebi bavshebs taviant organizatsiebi ara aqt. Amiton titom pnia da ager erti jgupi meore jgups ati aterorebs. Ho. Es igi erti organ titos sheknes organizatsiebi. Radgana çen amurgenizde tavida onu vesiki azırda da gök arka. Meri tütün kakı televizyon edersin. Çünkü gönü yoru tu vasıza ne tüm kargat nomo ikisine. Es çünkü azırda. Es iki ve sağlığa bağırı. Başıma içsiz. Rogur unda mo ikisiz. Rogur arunda mo ikisiz. İçsiz. Marım çuvaşır var gada vida. Es. Ara. İçsiz. Mogi ueba. Es çu diya. Marım çuz gaha gedebiz. Amrigat. Skolam. Rağız nerat. Upro adil sakme მიეთვისა და აზრთა გადადო მშობეს და მშობეს არა განათლება. ის არის ინჟინერი, ვთქვათ შეიძლება მეცნიერიც იყოს, კულტურის მოღვაწე, მაგრამ აზრთას თავისი ხელოვნება აქვს. ეს ხელოვნება ხელოვნების კაცმა უნდა იცოდეს და ეს მასწავლებელს მიანდეთ ეს ვალდებულება მთლიანად. მე ჩვენ გვინდა რომ აზრდეს მშობელსაც აქვს ეს ფუნქცია. მშობელმა ის გააკეთოს რაც შეუძლია. Мадам шубели ვერ წარმართავს ავსტას ხოლო განათლების შუბელი კი რომელიც სემინარებზე დადის წინებს კითხულობს რაც ჩაფიქრებულია ცხოვრების და აზრის მიზანიც აქვს გარკვეული მაგრამ ეს ბევრს არ აქვს გარკვეული და ბავშვი ყოველდღურად ზრდის და არა იმ ხვალდენდრისთვის არამედ დღეს იყოს წყნარად ყველაფერი და დამშვიდებულად და თვითონ ეს მომავალს ემსახურება ეს კი დიდი შეცდომაა და კი გაიზრდება ბავშვი კარგი მაგრამ უფრო კარგი რო გვინდა ჰუმანური პედაგოგა უფრო კარგს თავაზობს. აი განსხვავება ეს არის. ახლა სკოლას რა ემართება? ეს იქნება ქართული სკოლა, მე კარგი შესწავლი მაქვს რუსეთის სკოლები, ეს იქნება უცხოეთის სკოლები, კაც ამერიკის სკოლებშიაც ყოფილვარ, საფრანგეთის სკოლებში ყოფილვარ. ყველგან ეს ავტორიტარიზმი ნორმად არის მიღებული. რომ მასწავლებელი აძალებს ბავშვს სწავლებას, შეიძლება ტკბილად აძალებდეს. Ara, rahatsa, motapnuli humanizmi, vitom. İse faktörat autoritarizmi, zalaoba. Magram, amas bavşi skoliskan, atsilep skolas. Gavit, ayakatskei batumşi. Miyamubda, vekla miyarget, vitu vinadarat, vitu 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 თქვენ კითხეი ვიდეოში უყურებდით დღეს რომ პირველი კითხვა რაც ბავშვებს დაუშვით მოწყენილები ხომ არ ხართ ბავშვები? ხო, კითხოთ ახლა ზოგან მართლა არ არიან მოწყენილები, არის კარი გორდა, კაი სკოლა და არ მგონია რომ ბავშვი მოწყენილები იყვნენ. მაგრამ მე რჩემთან ორი პატარა ბავშვი მოვიდა და ვკითხე, აბა მეთქი რა გინდა და რას უშურეთ მასწავლებლებს თქვენსაც მეთქი და ძალიან გვერ ერთი არის მესამე კლასელი, მეორე მეორე კლასელი. ორი თითქოს და უნისონში და მისოს არ ყვირ ნუ ყვირის მასწავლებელიო ესეც იგი გიგვით რომ თქვენ ამ ყვირის გამო ხმახჩა მეხლი ჩაუმეოთ თქვენ გაყურ ბიჭო რატო იხრიჩავს ხმას მე კიდე უთხარი ორ წამში დაინახეთ სურათი ხომ რა ხდება სკოლაში ხო ბავშვი ამბობს ამას ბატონო თქვენ ეხა მანამდე ძალიან საინტერესო პროცესზე საუბრობდით რომ ბავშვს არ უნდა დააძალოს სწავლა მაგრამ მე ეხა მიჩნევა ლოგიკური კითხვა მე არ მყავს შვილები მაგრამ ვისაც ყავს შვილები და ბავშვებთან შეხება გვაქვს ხო ბავშვები სანამ გაიაზრებენ კარგად რაში სჭირდებათ სწავლა და ცოდნა მანამდე სავარაუდოდ ვიღაცები თვლიან და შეიძლება მეც ლოგიკურად მომეჩვენოს რომ დაძალება რაღაცებში არის საჭირო დისციპლინა არის საჭირო სიყვარულიც არის საჭირო მაგრამ ბავშვებს როგორ გავუზარდოთ мотиваცია როგორ ვუთხრათ და დავაჯეროთ რომ განათლება არის მნიშვნელოვანი აი რით თქვენ რითი უხდით რა მიდგომებით რატომ უნდა ისწავლოთ ბავშვებმა რითი უმაღლებთ мотиваციას მათ აი უყურებ არის ეგეთი წერილი ფსიქოლოგია თანხმობის ფსიქოლოგია
İçiş masrafıma tanhubes psikolojiya, İçiş martvis psikolojiya. Tanhubis ahar içiş. Ay samkutxe zarmoidgina, kho bavs zalyan unda ganvitareba. Zalyan unda. Tu ar ganvitareba moiqras. Bavs zalyan unda rom didi iqos dges. Tu aris 10 tsis unda ro 12 tsa iqos, 15 tsa iqos da ase. Ara ekhla shen ar ginda didoba ro bavs unda. Es misi buneba da bavs zalyan unda tavisupleba. Ay ay tsagartnus tavisuplebas. Tu ar missen da 15 16 biçim gedes getirdi da damanebe tavishin chiri. Kho ay es sami rame. Bodi gavitvadis ise vagut gaqvetilis konspektebi da chemi urtertoba. Am datostan, am Georgistan, Lelastan da am Ketinostan. Rom kantervas da okuma qopilo didobats da tavishublebats. Vitom irchevs. Ara vitom uko didia. Es vitomoba xelonebashi shedis, masulis xelonebashi. Tumi amas gavaketeb da zalyan gasaketebeli advelia esa. Марто наткомиси дачус ну гадамачу да даучус ну дамачу. Ай масабели рубес миечуя амас агарунда агараперик. Сакац им хелфас гэблобс расац икмисцемен. Хо? Ибата. Ак шелба киле чия гунда ик шелба кидес даучунон. Дур жер арчис расакетэпс. Омртали. Амитом масабес учирс гадартва. Хо? Арда ту гадартва да эрти цели чадиманс тавшейнарчунэпс. Исе гаутквэба сколас масаблеблобас. Da bavşet size sıkanlara dayanakos. Ay tuam tahkobis psikologet miyud gebit. Çön agar günde dazaleba. İmitoro bavşet, talas rogur gakotili samzadeba. Esko saçukarına yukos bavşet de ara gakotili çavatare, gakotili gadavetsi. Kibatan. Gakotili ne yukos ay erterti, rakuyenimaz. Da samak sorabeli momenti, tıtkabrabaşı. Ho, ho. Жемчуг да мачла маргалит маргалити ай маргалитис цхобав науки цобавш да мисси ам гакутлебит да эс маргалиту начук ки батон батоншало ერთ-ერთი ახლანდელი სკოლის მოდელში მნიშვნელოვანი მომენტი და თქვენ ბევრი წლის წინ დაინახეთ ამის საჭიროება გულისხმობს შეფასებებს, ბავშვების შეფასებებს. თქვენ ჰქონდათ ექსპერიმენტული სკოლები, სადაც გამორიცხეთ ბავშვების ნიშნებით შეფასება, ხო? ეხლა უკვე მესამეთაობის სკოლის მოდელში ზუსტად ეგ არის, რომ განსაზღვრელი ნიშანი აღარ არის აუცილებელი, განმავითარებელი შეფასება უნდა გაუკეთო ბავშვს და ეხლა უკვე კვლევები გვეუბნება, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. Ay amaze gvitkharit ratom arits mishnelovani rom bavshebi nishnebit ar davashinot jer kide qvqavs mshoblebi romlebits nishnebs dasteven da baranishani miiget da ase shemdeg kho rogor gadavachuet bavshebits da mshoblebits ro nishnebs agar gaqnen da auxsat mishneloba ratom ari mishnelovani ro ker daizepiros leksi ragats sva ragatsa gaigos im leksit ay am shepasebis mishnelobaze gvitkharit shepaseba pirnebis tviseba მე რო ვიზრდები არა, მოწაფე რო მიზრდება, მანდა ისალოს მოვლენათა შეფასება. რა არის კარგი, რა არის ცუდი, რა არის ლამაზი, რა არის უშნო, უშნო, რა გამომივიდა, რა არ გამომივიდა, რომელიც უნდა, ესე იგი, თუ შეფასება არა გვაქვს, არც პიროვნება ვართ. აჰა. გამიგეთ, აი ყოველას უნდა პიროვნება იყოს და შეფასების კომპონენტი თუ არ აქვს, პიროვნება ვერა. ეს შეფასება ჩვენ ვიგდეთ ხელთ და ჩვენ ვიგდეთ ბავშვებს, რა არის კარგი, რა არის ცუდი, იქ არ წახვიდი, აი ესა რა იყო და სხვა და წავარდით ეს ფუნქცია პიროვნება არ გაგვესარდა. როგორ მოიქცეთ? ორი გზა არის. ავიღეთ და ჯერეთ თუ ძალიან გვინდა ნიშნები, მე კი არ დავსვათ, თუ ბავშვთ რო შენ დაიში კაცო ეს ნიშანი. სინდისი გააქვს, გეთანხმები, გინდა რომ სწავლო, აი როგორ სიყვარული გასწრული ხო ხედა? ახლა დაახედე შენს ნამუშევარს, ან შენ ზეპირ პასუს, ან რაღაცას და თქვი მე აგერ 12-ს თუ რა ვიცი რაბადები აქ არ ვიცი მე, იმას ვიწერ და გავეთახოთ ბავშვს. რისი გეშინია? ბავშვი პიროვნებად გაიზრდება. თუ მოგვატყვებს, თავის თავს მოატყვებს. არ თუ დავინახო რომ მოგვატყვა, მე კიდევ ვურჩევ მე რომ აბა დახედი იქნება ასე იყოს. თუ ნაკლები დაიწერა, ვასწავლე რომ თვით შეფასება უნდა ადეკვატური იყოს და სვანგვარი. ეს ერთი გზაა. ბავშვებს გადავცეთ შეფასებების, იმიტომ რომ ზოგიერთ მასებს ეს როგორც მათრახ ესე უჭირავს ხელში, აი შენ ვერ გადახვალ, შენ ჩემს კან ვერ მიიღებ და სხვა მრდო დისციპლინა სონერ ვერ ამყარებს. ხო? კი ბატონო. მაგრამ მივცეთ ეს ბავშვებს. მეორე გზამისი, მაგრამ საერთოდ გავიტანოთ შეფასება, აღარ არის. აი დაავწვით, გაქრა. აღარ არის ეს შეფასებანი. შენ სწავლა გინდა, აი სწავლა, აი ცოდნა. აი ღერ რამდენიც გინდა, რამდენიც არის და ნუ აიღებ. ხო? და გავიტანოთ ეს. ეხლა ვიღაცას უნდა რომ მაინც იცოდეს, აბა რამდენ რანიშაზე იქნებოდა.
შეფასება. კი ბატონო. თითქოს და ამით იზონებაა ყველაფერი. ეს ჩვენთან ხარისხით გავზომოთ. ხარისხით. ბავშვებს შეიძლება მიცეთ როგორ სამას უზნაძე აკეთებდა, დიმიტრი უზნაძე ქუთაისში და ხასიათებები. Dimsaha da kızımız çavuşturut. Rugori megobariya, rugori erdguliya, rugort megobreptan ertoba aks, rugor uğars, rugor katatsebuliya. Deyik o utrat. Matematika şiası da ayesat şiası rulos, geografya şiası da esat. Da yutsa da kasiyete va. Ki ar davam cirot avamak. İyi baton. Bolluk itkamında da gizvat salyan strafat gayr bine dron da rejissori mehubne baro. Samit zoti da fşi artski. Batumis aromat gelo baze ma itzmi da gitkot. Mep iradat salyan ma interes. Ramdeni me vitsi magram ra vinde arian şemat gelo başi. Am tgupis imit orom tkueni standarte vitsi da am standarte mi gadi sa interes ikne ba es adamene. Viz tuis ikne ba es aromat gelo ba es organizatsiya gu itkharit pshoblev tukne ba tsashuale ba rom gaetsno na iam tkuens metodebs. Daha rahat humanur obisken ayıkanın esası Kahve sunabilir kaciyari, bombgranı, tuğma, musik olsun da, skola olsa sunbari. İman şekeresi de, misi meteorolojik şeyinak humanduri açara. Razgava keder. Masalda da vızdavı kumar evi, şovda vızdavı kumar evi, dans seminer evi, andra vıçan çiğinde vızdavı uçerd, ar konstitüsyon evi şovdar, böyle aslında gegma gegma var. Konferans evi muhtemel de sunbari da. Eski de bak açara şeyat. Pedagogikaşı prazas mostaules kolis setine